ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში მსოფლიო ჩემპიონის მუხრან ვახტანგაძის სახელობის საერთაშორისო ტურნირი დასრულდა. მასში 9 ქვეყნის 160 სპორტსმენი მონაწილეობდა. ტურნირი 8 წონითი კატეგორიის ახალგაზრდებს შორის გაიმართა. ტურნირი მსოფლიო ჭიდაობის ფედერაციის ეგიდით წელს მეხუთედ ჩატარდა. გამარჯვებულებს მედლები და თასები გადაეცათ. საზღვარგარეთ ტურნირებში გამიმარჯვია ბევრჯერ. ანუ აქაც ჩატარებულა ტურნირები, აქაც ბევრჯერ მიმიღია მონაწილეობა, გამიმარჯვია. რა ვიცი, კარგი არის. ჩემპიონი როცა ხდები, ძალიან დიდი გაცდაც არის, ემოციები რა თქმა უნდა არის. მინდა მიულოცო გუშინდელ ჩვენ ჩემპიონს ლომაძეს გაჩემპიონება და დღევანდელ ჩვენს ჩემპიონს ასევე გიორგი კურტანიძეს ჩემპიონობა. ეს ტურნირი ამ წელს ძალიან მაღალ დონეზე ჩატარდა. ბევრმა ქვეყანამ მიიღო მონაწილეობა და უძლიერესი შემადგენლობით ჩამოვიდნენ 10 ქვეყანა.